მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს, ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულია დღეს. ეს არის სიყვარულის ზეობის დღე. სიყვარულის ზეობის დღე და რატომ მინდა დავუკავშირო დღევანდელ დღეს აი ეს თემა, რაზედაც მინდა გესაუბროთ ეხლა. სიყვარულის გამოვლენა და შობის ღამე. მე ვერ დავიჯერებ, რომ თუ ადამიანებს ერთმანეთი ნამდვილად უყვართ, ალბათ პირველ რიგში დღევანდელ დღეს უნდა მიულოცონ, ხო? და დღევანდელ დღეს უნდა გამოავლინონ მათ თავიანთი გრძნობები ერთმანეთის მიმართ, ქალბატონებმაც და მამაკაცებმაც. დღევანდელ დღეს უნდა მიულოცონ ერთმანეთი და დღევანდელ დღეს უნდა გამოუტყდნენ ერთმანეთს სიყვარულში. რატომაც არა, სწორედაც რომ აი ასეთი მილოცვებისგან და ასეთი წრილმანი, აი ასეთი დამოკიდებულებებით ვიგებთ ჩვენ ურთიერთ გრძნობებს. რამდენ ქალბატონს მიულოცა დღეს მამაკაცმა ქრისტეს შობა და რამდენმა ქალბატონმა მიულოცა მამაკაც ქრისტეს შობა. საინტერესოა, ხო? მოდით, ახლა თქვენ თვითონ იცით ეს, ვისაც მოგილოცათ და ვისაც არ მოგილოცათ, ეს თქვენ თვითონ იცით, ეს არის საჯარო გაშლა და ვსაუბრობ სიყვარულის გამოვლენაზე. რამდენმა ადამიანმა გამოავლინა დღევანდელ დღეს ღამით, აი 12 საათის მერე, 7 იანვარი დადგა თუ არა, აი მის მერე რამდენმა ადამიანმა გამოავლინა თქვენს მიმართ ყურადღება. ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ერთგვარი ტესტი, რომ თქვენ განსაზღვროთ, ვინ როგორ ფიქრობს თქვენზე, ვინ როგორ არის დამოკიდებული თქვენს მიმართ, ვის რამდენად ყავთ გულში და ვინ რა ინტენსივობით ფიქრობს თქვენზე. ეს არის ერთგვარი ტესტი, დღევანდელი დღე. კარგით, ახლა ბევრს აღარ გავაგრძელებ საუბარს, გადავიდეთ საქმეზე, ჩვენ საქმეზე, რისთვისაც ვართ ახლა აქ. საქმე იმაშია, რომ დღევანდელ დღეს რომ მოგილოცავთ ადამიანი, ეს არ შეიძლება იყოს ფარისევლობა. არ შეიძლება, ვერ დავიჯერებ, რომ ეს იყოს ფარისევლობა. ეს იქნება გულით ნათქვამი და გულით, როიწყენ, აი დაწერილი თუ მესიჯურად თუ ზარი თუ როგორც იქნება მოლოცვა, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება გულით თქვენს მიმართ მოლოცვა. და აი ამ მოლოცვის უკან არის დიდი გრძნობა. მე დარწმუნებული ვარ ამაში. არის დიდი გრძნობა თქვენს მიმართ. მოდით შევეკითხოთ ჯეინ ოსტინის ტაროს. ორ ვარიანტად გაიშლება ტარო და ვნახოთ. აბა, პირველი ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს? ჩაფიქრებული პიროვნება, რომელმაც მოგილოცათ 7 იანვრის ღამეს შობის დღესასწაული. რას ფიქრობს თქვენზე? როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? ვნახოთ აბა, პირველი ვარიანტისთვის ადამიანი თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, ჩაიფიქრეთ. პირველი ვარიანტისთვის ჩაიფიქრეთ და კითხვა არის ასეთი: სიყვარულის გამოვლენაზე ვსაუბრობთ შობის ღამეს. ჩაფიქრებული პიროვნება, რამდენად ფიქრობს თქვენზე და რამდენად ყავხართ გულში? ნახოთ აბა. პაჟის კვერთხები. ამ ადამიანს გულში ყავხართ და თქვენ ეს იცით. თქვენს გაქვთ მის მიმართ გრძნობები და თქვენი ყურადღება მიდის მისკენ. ეს ადამიანი
არის მოლოდინის რეჟიმში და ელოდება თქვენგან აი ნახეთ. ელოდება თქვენგან რაღაც გადამწყვეტ ნაბიჯს თუ გადამწყვეტ ინადადებას თუ აი რაღაცას თქვენგან ელოდება რაღაც ისეთ მინიშნებას, რომ მან გაბედოს და შემოაბიჯოს თქვენ ცხოვრებაში თამამად. აი ნახეთ. აი ასე ხედავთ თქვენ ჯეინ ოსტინის ტარო ეხლა ამ ეტაპზე. ადამიანი, რომელიც თან გაგვირდებათ და თან თქვენზე ფიქრობს. მოდით ნახოთ ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. აი ნახეთ, თქვენს თვალწინ ვიღებ ხომ ხედავთ? აი ამ ადამიანის გრძნობები. ერთი სული აქვს, რომ თქვენთან მოხდეს შეხვედრა, ერთად გასეირნება და ეს შეხვედრა არ მოიაზრება რაღაც ფიზიკურ სიახლოვეს, ანუ მე მხედველობაში მაგ ინტიმი. ეს არის სულიერ დონეზე სიყვარული, გესმით? ეს არის სულიერ დონეზე სიყვარული, რომელსაც დიდი პერსპექტივა აქვს, რომ იცოცხლოს ძალიან დიდხანს. აი ამ გრძნობას აქვს დიდი პერსპექტივა, რომ იცოცხლოს დიდხანს, რამდენადაც ორი სულის შეკავშირების დიდი სურვილია. ორი მსგავსი სულის, გესმით? აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, განვითარების პერსპექტივა, გაგრძელების პერსპექტივა. აი ნახეთ, რვიანი ხმლები ამოვიდა ჩემო კარგო. პირველი ვარიანტისთვის ეს არის ბედნიერება, რაღაც ისეთი უეცარი, უცაბედი და ამაზე არის საუბარი და უბრალოდ გაჩერებულიყო რაღაცა პერიოდი, მაგრამ ეხლა უკვე აი ძალიან ისეთ მოქმედებაში მოდის და აი ამ გრძნობების მოქმედებაში მოყვანისთვის თქვენ დიდი როლი მიგიწყვით. თქვენ ორივემ უნდა იმოქმედოთ იმისათვის, რომ აი ამ გრძნობებმა იყვავილოს და იბედნიეროს თქვენს გულებში. პირველი ვარიანტი ასეთი იყო. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. მე ვსაუბრობ ჩაფიქრებულ პიროვნებებზე, რომლებსაც მოგილოცათ შობის ღამე, შობის დღესასწაული. სხვა პიროვნებებზე მე არ ვსაუბრობ, ვისაც არ გახსენები ხართ 7 იანვრის ღამეს. არ მაინტერესებს. სხვა პიროვნებები დღეს არ მაინტერესებს. დღეს მაინტერესებს მხოლოდ ის ადამიანები, ვისაც გაახსენდით თქვენ და ვინც მოგილოცათ მთელი გულით და სულით შობის დღესასწაული. იმიტომ რომ რამდენადაც შობის დღესასწაული თვითონ სიყვარულთან ასოცირდება. სიყვარული, უფალი თვითონ სიყვარულია. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. ჩაფიქრებული პიროვნება, რომელმაც მოგილოცათ შობის დღესასწაული. ნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე. ოთხიანის კვერთხები ფიქრობს თქვენზე ყველაფერს კარგს და ოცნებობს თქვენთან ერთად ყოფნაზე. ეს არის ოთხიანის კვერთხები, შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ რასაც ნიშნავს. ეს არის ბედნიერების მოლოდინი და ასოცირდება სხვათაშორის აი ეს არკანი, იცით რასთან? რომ აი გამარჯვების დროს რო ადამიანები ქუდებს აისრიან ცაში, ეს ხო ზეიმის დროს ხდება, ხო? რაღაცა ისეთი სულიერი ზეიმის დროს. შემდეგ ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ აი ნახეთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო ამ პიროვნებას. ის გაგვირდებათ თქვენ, ის გიგზავნით ქვეცნობიერად, ტელეპათიურად თავის გრძნობებს და თან გაგვირდებათ, როგორ უპასუხებთ მის გრძნობებს. დიდი მოთმინებით ელოდებათ თქვენგან პასუხს. და შემდეგ თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. მე არ ვიცი თქვენ რას ელოდებით ამ ურთიერთობიდან. რაღაცას ელოდებით, რაღაცა დიდი მოლოდინი გაქვთ და ათიანის კვერთხებია ეს.
და იცით რა არის, რაღაცა ქვეცნობიერ დონეზე ცდილობთ, ძალიან ცდილობთ, რომ ეს ურთიერთობა ისეთი იყოს, როგორ ეს თქვენ გინდათ. თუმცა პიროვნება გელოდებათ თქვენ და აი იცით რა არის, ეს ჩანს ენერგეტიკული სისავსე, რომ თქვენ მზად ხართ მიიღოთ. თქვენ მზად ხართ მიიღოთ ეს ურთიერთობა, თქვენ მოგწონთ ეს ურთიერთობა. ეს რო იტყვეს, მე ვსაუბრობ სულიერ დონეზე, ქალის და მამაკაცის სულიერ დონეზე ურთიერთობას. აქ არ ჩანს ინტიმი, ხომ გესმით? არ ჩანს აქ ინტიმი, აქ ჩანს ინტელექტუალური რომანტიკული ბრძოლა ორსქეს შორის, ქალსა და მამაკაც შორის. ეს არის რომანტიკული ბრძოლა, შეიძლება ასეც ითქვას. აქ ჩანს ქალის კვერთხები, დამა ქალის კვერთხები, ეს ნიშნავს დედოფალი, რომელიც ხელგაშლილი ელოდება აი ამ დიდ ბედნიერებას. ეს არის იმპერატრიცა. შეგიძლიათ ესეც დაგუგლოთ და ნახოთ, რასაც ნიშნავს იმპერატრიცა დედოფალი, რომელიც ხელგაშლილი ელოდება იმ ბედნიერებას, რომელიც მოიჩქარის მისკენ, და ეს არის გარდაუვალი. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ პიროვნებაზე, რომელმაც თქვენ მოგილოცათ შობის ღამეს, შობის დღესასწაული. ამ პიროვნებისგან თქვენ ელოდებით დიდ სიყვარულს და ძალიან ბედნიერ რომანტიკულ ურთიერთობას. უფრო სწორად დაწყებულია ეს ურთიერთობა უკვე და აბა ნახოთ პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა 2022 წელში. აი ნახეთ. პერსპექტივა შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობის ხელახლა დაწყება, ოღონდაც სხვა სიმაღლეებზე. რაღაცა სხვა დონეებზე ადის ეს ურთიერთობა და ნიშნავს აი ამისი რაღაცა დასაწყისი. დასაწყისი, ეს არის ტუზი, მონეტების ტუზი. და აი არ ვიცი, პირდაპირ ძალიან ესეთი მართლაც თემატიკასთან დაკავშირებით ამოდის აი ესეთი არკანები და შეიძლება ითქვას, რომ შედგა დღეს ჩემსა და ტაროს შორის აი ეს რაღაცა იდუმალი კავშირი და მან მიპასუხა მე ასეთ შეკითხვაზე, სიყვარულის გამოვლენა შობის ღამეს. მან მომაწოდა ასეთი ინფორმაცია ორი ვარიანტისთვის. შვენიერია, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ ჩემო კარგებო, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ძალიან მოკლე გამოგვივიდა ეს საჯარო გაშლა და მოდით დავუმატებ ღმერთის ამობით არის მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტსაც დავამატებ. ვნახოთ. მესამე ვარიანტი ტაროს გაშლა, ჯეინ ოსტინის ტაროს გაშლა ადამიანზე, რომელმაც თქვენ მოგილოცათ შობის ღამეს, ქრისტეს შობის წინვალე დღესასწაული. და ეს ადამიანი არ არის ჩვეულებრივი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, მას გრძნობები აქვს თქვენს მიმართ და ის მზად არის, რომ თქვენს გვერდით იყოს, თქვენთან უნდა მას ყოფნა და ვნახოთ, აბა, ვნახოთ რა სიტყვის ჯეინ ოსტინის ტარო. ვნახოთ. კიდევ შეგახსენებთ, დღევანდელი დღე 7 იანვარის არის შობის დღე, ქრისტეს შობის წინვალე დღესასწაული და დღევანდელ დღეს, რომ ადამიანები ერთმანეთს მიულოცავენ ასეთ ძვირფას დღეს, არ შეიძლება და მე არ მჯერა, რომ ამ ადამიანს დიდი გრძნობა არ ქონდეს თავისი შეყვარებულის მიმართ. და ეს ასეც იქნება. მესამე ვარიანტისთვის სიყვარულის გამოვლენა შობის ღამეს. ვნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტი, ეს არის ცხრიანის მონეტები. ადამიანი, რომელიც ცდილობს რაღაცნაირად მოგარგოთ გასაღები. მან არ იცის, სხვათაშორის უჭირს და ეძებს რაღაც გამოსავალს, არის როგორც დიოგენე, ხო? დიოგენეს რაღაცა ეძებს გამოსავალს, გზებს და ეს არის ბედნიერების მომტანი გზა, მინდა გითხრათ. ის ეძებს გზას, რომელ გზასაც შეუძლია მისთვის ბედნიერების მოტანა. და ეს გზა და ეს ბედნიერება ასოცირდება თქვენთან მიმართებაში. მისთვის. ცხრიანის მონეტები ასოცირდება ზოგადად ოჯახთან. ოჯახი, ძირითადად ოჯახთან ასოცირდება აი ეს არკანი. შემდეგ ამ ადამიანის ფიქრები,
ჩვენს მიმართ ჩაფიქრებულ პიროვნების ფიქრები ვსაუბრობ მესამე ვარიანტისთვის და ვსაუბრობ ასეთ თემაზე: სიყვარულის გამოვლენა შობის ღამეს. შობის ღამეს. ეს ურთიერთობა სასწორზე დევს. სასწორზე ჩემო კარგო იცით. ეს ისეთი არკანია, ეს არის რვიანის ხმლები. და ამავე დროს სამართლიანობასთან არის დაკავშირებული ეს არკანი. სამართლიანობა მოითხოვს თქვენგან, რომ განხილულ იქნას ეს ურთიერთობა. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში მოიაზრება როგორც ბედი. ეს პიროვნება ბედია თქვენი. და ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ და ხელი არ კრათ. ვინაიდან შეიძლება დაკარგოთ ეს ბედი და მე დიდხანს მოგიწიოთ ლოდინი. გესმით, საერთოდ დიდხანს მოგიწიოთ მე ცხოვრებაში ლოდინი, სანამ კიდევ გამოჩნდება სხვა. მოდით ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები არის ძალიან მღელვარე, ძალიან ნერვიულობს თქვენზე, აი ამ გრძნობაზე. და თქვენი ურთიერთობა, თქვენი დამოკიდებულება, ნახოთ აბა. იცით რა არის? მესამე ვარიანტისთვის მინდა გითხრათ, მესამე ვარიანტისთვის, რომ თავს შევიკავებ რაღაც ისეთი ინფორმაცია გამოვიდა ახლა რაღაც კონკრეტული ადამიანისგან, რომ თავს შევიკავებ ამ ინფორმაციის გავრცელებისთვის, გაჟღერებისთვის, რომ არ დაპროგრამდეთ. ამიტომ აი აქ გავჩერდები. რაც სავარია, ორი ვარიანტი ამოვიდა, ძვირფასი, ხოლო მესამე ვარიანტი, ვიღაცა კონკრეტული ადამიანებისთვის, ალბათ ეს ინფორმაცია საჭიროა და სამყარომ სპეციალურად გააჟღერა აი აქ ახლა ჩემს მიერ და ტაროს მიერ, რომ იყვნენ ფრთხილად, ვინაიდან კარზე მომდგარი ბედი არ დაკარგონ. მესამე ვარიანტი აი ამისი პასუხია. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ამ შობის დღეს, ქრისტეს შობის დღესასწაულს. სიყვარულის გამოვლენა შობის ღამეს და პერსპექტივა აი ამ სიყვარულის. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის, და რომ გადმოგცათ ინფორმაცია და თქვენ ამ ინფორმაციას ღებულობთ, ხო? ჩემს მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მოწონება, იმიტომ რომ ეს მოტივაციას მატებს, რომ უფრო საინტერესო თემაზე გესაუბროთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი, ეს და ლაიქება. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული, დაოჯახება, ვისაც ძალიან სჭირდება და ისეთ ასაკში ხართ, რომ დაოჯახება უკვე აუცილებელია, უკვე როგორც აუცილებელი, როგორც თევზისთვის წყალი, აი ესე, და როგორც ადამიანისთვის ჰაერი, აი რაღაც ისეთი აუცილებელია თქვენთვის დაოჯახება. და კიდევ რა მინდა გისურვოთ ჩემო კარგებო, ღვთისმფარველობა და მრავალ შობა ახალ წელს დაესწარით თქვენს მეორე ნახევრებთან ერთად, თქვენს საყვარელ ადამიანებთან ერთად. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ წარმატებული წელი ყოფილიყოს, ჯანმრთელობის მომტანი წელი ყოფილიყოს და ბედნიერების მომტანი წელი ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.